მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ჩინական საქმეთა მინისტრს ბატონ ვანო მერაბიშვილს. საღამო მშვიდობისა ბატონო ვანო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და მოგზავნით ჩვენთან სტუდიაში. დაახლოებით 4 საათია, რაც თქვენი მყოფები ჩიდა ქართლის რეგიონში. როგორც ცნობილია, თქვენი ჩამოსვლა სპეციალურად იყო გათვლილი, ანუ გეგმით იყო გათვალისწინებული. მოდი უფრო კონკრეტულად, რა იყო დღევანდელი თქვენი ვიზიტის მიზანი? ჩემი ვიზიტის მთავარი მიზანი იყო აქტუალიაში მოსვლა. იმ განცხადების გაკეთება, რომელსაც მიახდა დავწერე. ძალიან კარგი. ანუ საპატრულო პოლიცია, ხო? როდის გამოჩნდება საპატრულო პოლიცია გორში და კიდევ ერთი კითხვა, მარტო გორში თუ სადაც რეგიონის დანარჩენ რაიონებსაც შეეხება გადასწრება. მინდა გითხრათ, რომ თვითონ გორში საავტომობილო პატრული აქტიურად დაკომპლექტებულია, შეიძლება გუბერნატორთან ერთად ჩამოვიარეთ რამოდენიმე შენობა, შევარჩიოთ შენობა, სასწრაფოდ ჩავატაროთ შეკეთება ამ შენობის, აქტიურად ყველა აღჭურვილობამ ავტომობილები დასასმული რაციები, იგივე 022 სადგური არის პრაქტიკულად გამზადებული, თუმცა იმის გამო რომ პატრულისათვის შესაფერისი შენობა არ არსებობს და ჭირდება მას აღჭურვა, ჩვენ ალბათ რამოდენიმე კვირით ეს საკითხი გადაიდება. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ უკვე 2 დღეა თბილისის საქართველოში დაიწყო ყველა რაიონის მისათვის, მათ შორის გორის, ქარელის, კასპიის, ხაშურის და სხვა ასე ვთქვათ, საქართველოს ყველა რაიონისათვის უბნის პატრულის ფორმირება და მე მინდა გამოვიყენოთ საშუალება თქვენი ეთერით და მოვიწოდო ყველა ნიჭიერ ენერგიულ პატიოსთან ახალგაზრდას, ეს იქნება ყოფილი პოლიციელი თუ ადამიანის ადრე არასდროს აღნიშნული პოლიციაში, მიიღოს უნებრივ ამ კონკურსში, რათა საქართველოს ყავდეს ეფექტური პატიოსანი პატრული და ისეთი ეფექტურად მუშაობდეს მთელ საქართველოს ტერიტორიაზე პოლიცია და პატრული, როგორც ეს ხდება თბილისში. დიახ, და გავრცელდა ინფორმაცია ბოლო პერიოდში, რომ ეს კანდიდატების, ასე ვთქვათ, შერჩევა საპატრულო პოლიციაში მის დაიწყებულ მუშაობას ხდება ეგრეთ წოდებული ჩატყობებით. აი, ეხლა უკვე როგორი სიტუაცია, ვის აქვს უფლება, რომ ჩააბაროს აღნიშნული გამოსტებით? ფაქტია, რომ ჯერჯერობით ჩატყობით და ხსამით არავინ მოხვდა პატრულში, მას მეტყველებს თუნდაც ის ფაქტი, რომ თვითონ პატრულში პრაქტიკულად თითქმის იშვიათობას არ თითქმის არ ხდება თვითონ კორუფცია და შეუძლებელია, ასე ვთქვათ, ვინმე ჩატყობით და ხსამით მოხვედრილიყო, ალბათობა კორუფციის უფრო მაღალი იქნებოდა. მინდა ჩვენ ასეთი რამე გადავწყვიტეთ, შეგვექმნეს საზოგადოებრივი საბჭო, რომელშიც შევიყვანეთ საზოგადოების ცნობილი, ასე ვთქვათ, მოღვაწეები, ჟურნალისტები, რუსთავის, მზის, იმედის ჟურნალისტები, ამავე დროს საზოგადოების წარმომადგენლები, სამინისტროს და პროფესიონალები და ამ კომისიის მეშვეობით მოხდება პირველი შერჩევა კანდიდატების, რომელიც გააკმაყოფილებენ პირობებს. პირობებია ძალიან მარტივი, უნდა იყოს ახალგაზრდა 22 წლიდან 25 წლამდე თუ არ იყო პოლიციის თანამშრომელი და თუ ის მოქმედი პოლიციის თანამშრომელი, მაშინ 45 წლამდე აქვს უფლება მონაწილეობა მიიღონ კონკურსში. მე ხალხს ვსვამ, რომ კონკურსში თუ მიიღოს მონაწილეობა იმ პოლიციელებმა, რომლებიც დღეს არიან უბნის ინსპექტორები, იმიტომ პრაქტიკულად 2 თვეში ეს ფუნქცია გადაეცემა პატრულს, და ამიტომ მათაც მიიღონ მონაწილეობა, მათაც თანაბარი უფლება ჩვეულებრივ მოქალაქეებთან ერთად მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურსში და ვინც ასე ვთქვათ ჩააბარებს ამ გამოცდებს, ვინც გაივლის მომზადებას და მარტო გასაუბრების გავ არ იქნება საკმარისი, ჩვენ სასწავლო ცენტრში ვაპირებთ 4 თვემდე კურსების ჩატარებას, რომელსაც იქნება ყოველკვირეული გამოცდები ფიზიკურ მომზადებაში, ცოდნაში, ჩვევებში, კანონების ცოდნაში. აი ეს ადამიანები გაივლიან ყველა ამ გამოცდას, ისინი აღუწევენ ახალი ფორმით, აღუწევენ ახალი მოწყობილობებით, იარაღით და ამავე დროს ახალი ნორმალური ხელფასებით ისინი დაიწყებენ შეუდგნენ საკუთარი მოვალეობის შესრულებას. სურვილები ალბათ ბევრია. დაახლოებით მაინც რამდენი კაცით უნდა განისაზღვროს, თუნდაც ქალაქის პოლიციის განყოფილება? მე ზუსტი ციფრები მინდა გითხრათ, რომ გორის რაიონში მონაცემები დაახლოებით დამატებით გარდა იმ პატრულის, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს ამ დღეში 40-დან 45 კაცამდე გათვალისწინებული, ანალოგიურად დაახლოებით პროცენტები 20 ადამიანია კიდე გათვალისწინებული თითო რაიონზე. რაც შეეხება თქვენ გზანით, რომ ძალიან ბევრი სურვილი ექნება. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორებო გამოგონოთ თქვენი ეთერი უფასო რეკლამისათვის და კიდევ ერთხელ მოვუწოდო მოქალაქეებს, ყველა მოქალაქეს, ჩვენ არ გვინდა გამოგვცეთ არც ერთი პატიოსანი ადამიანი, ვისაც
აქვს შანსი და ჩვენ გვაქვს რომ არ გამოხდეს არავინ. რა თქმა უნდა, იქნება დიდი კონკურსი, მაგრამ მე მინდა რომ ყველას არ დაიზაროს და გადავწყვეტო რომ გამოხსნებოდეს მიზანი მხოლოდ თბილისში, იმიტომ გაუგებრობა თავზე ავიცილოთ არ იყოს სწორები. ჩვენ ეს ობიექტს ვაკონტროლებთ და საპატრულო პოლიციის ცენტრალურ ოფისს, რომელიც მდებარეობს თბილისის შესასვლელთან დიღობში, იმ ადგილას იქნება ერთ ადგილას იქნება მიღება, იქნება ამსურავი ინფორმაცია იმათ თუნდაც ვისაც აინტერესებს ამ კონკურსში მონაწილეობა. ჩვენ მინდა რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღესაც უყურებს ტელევიზორს, პატრიოტული, ენერგიული ადამიანი, რომელსაც სურს სახელმწიფოს ემსახურება და ამაში მიიღოს შესაბამისი ანაზღაურება. შევიკითხებით, რამდენი ხანს გაგრძელება კიდევ ეს კონკურსი, ანუ როდის? ეს კონკურსი 25-მდეა ბოლოვა და ანუ 2 დღე გავიდა და 25-მდე არის საკმარისი დრო იმისათვის რომ შეგვიძლია ის აუცილებელი დოკუმენტები, რომელიც თქვენ რეკლამით ვრცელდება, ახლა შედის ჯანმრთელობის ცნობა, სხვა ტიპის მონაცემები, პასპორტი და სხვა რამდენიმე ჩამონათვალია. მე მგონია რომ საკმარისია იმისათვის რომ ამ ადამიანებმა მიიღონ ამ კონკურსში 5 დღე გაგრძელდება ესე იგი ტესტები და პირველი 2 რიცხვიდან დაიწყება სწავლება. მარტო ტესტებში გავუყურებ კიდევ თქვენი გამოგვა არ არის საკმარისი იმისათვის რომ დასრულდეს ადამიანი დაინიშნოს ამ ორთვიანი სწავლების დროს, როდესაც იქნება სახელმწიფოს ხარჯზე იქნება ეს სწავლება, იქნება სრულიად უფასო, მათ შორის კვებაც იქნება უფასო. ამ ყოველკვირეული გამოცდებს ჩააბარეთ, გაივლის ყველა გამოცდას, შეიძლება შესაბამის ცოდნას, ყველა მათგანს უკვე ნორმალური ჯამანგირით და უკვე ახალი ფორმით, ახალი სახეებით დაიწყებენ წესების დამყარებას ჩვენს უბნებში. დიახ. და დაუბრუნდით ისევ ჩვენს რეგიონს, თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენიმე ობიექტი ნახეთ, სადაც შესაძლებელია რომ ჩამოყალიბდეს საპატრულო პოლიციის რაიონული განყოფილება. თუ შეირჩა რომელიმე მათგანი? არა, არ შევჩეულა ჯერჯერობით და ამას ალბათ საპატრულო პოლიციის ადგილობრივი წარმომადგენლები, ადგილობრივი ხელმძღვანელები, ესე ვთქვათ, გაარკვევენ, იმიტომ რომ აქ არის ტექნიკური საკითხი, აქ არის ლაპარაკი ოთახების რაოდენობა, სტანდარტები, რომელიც არის დაკავშირებული ამათაც, იმიტომ აქ არ იქნება მხოლოდ საპატრულო პოლიციის შენობა, ეს იქნება ნებართვების გაცემის ფედერალობაში მართვის მოწმობის, იარაღის ტალების ნებართვების, სხვა მეცნიერების ნებართვები, ამავე დროს აქ იქნება სპეციალური საოპერაციო, სადაც მოხდება ჯარიმების გადახდა, ასე ვთქვათ, ჩამოთმეულ მართვის მოწმობებზე. აქვე იქნება, რა თქმა უნდა, საშხაპე, იქნება მოსასწრებელი ოთახი, იქნება ადმინისტრაცია საპატრულო პოლიციის, ამიტომ ახლა ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებული და მე ასე ვთქვათ, გამიჩნდება მაგ დასაბუთება, ამაზე გასცემს საკითხები ადგილობრივი მმართველობის ორგანოები და საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელები. დიახ. და შიდა ქართლის რეგიონი და ქართულ-რუსული კონფლიქტის ზონა, როგორი არის თქვენი შეფასებები, რამდენად რთულია თუნდაც საპატრულო პოლიციის თუნდაც ნებისმიერი სამართალდამცველის მუშაობა ჩვენს რეგიონში? ეს არის პირდაპირ ვთქვათ, არაოფიციალური ფრონტის პირა ქალაქი და რეგიონი. თითოეული მოქალაქე ვისაც ცხოვრობს, თავისთავად მე მიმაჩნია ისინი არიან ფრონტის მცხოვრები ადამიანები და პრაქტიკულად ესენი ცხოვრობენ ორჯერ უფრო რთულად, ვიდრე მონაწილეობს ნებისმიერ სხვა ტერიტორიაზე. მე ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ გორში ბევრი რამე შეიცვალა, იგივე მაგ დენის საკითხი არის ძალიან კარგად საქართველოს რეგიონებიდან ესეთი ყველაზე გამორჩეული, ასე კარგად მე მგონი არც ერთი რეგიონი მე როგორც გავიგეთ არ მარადდება, მაგრამ აი გარკვეული პრობლემები დაკავშირებული იგივე კონფლიქტის ზონასთან. მე მადლობას ვუხდი და აქტუალურია მიზნები, თუნდაც იჩენენ გორის მაცხოვრებლები განსაკუთრებით ის იმ სოფლის მაცხოვრებლები, რომლებიც უშუალო კონტაქტში არიან, ასე ვთქვათ, ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო წარმომადგენლებთან, განსაკუთრებით ნაღვნიშნო დიდ და პატარა ლიახვის მოსახლეობის გმირობა, რომელიც წლების განმავლობაში პრაქტიკულად განიცდიან ყოველდღიურ ზეწოლას ოსების სეპარატისტების და პოპულისტების მიერ, მაგრამ ფაქტია, რომ მე მგონი პროცესმა დაინახეს, რომ ჩვენი ხელისუფლება არ მტკიცებს, ჩვენი პოლიცია არ მტკიცებს და შესაბამისად მათ აღიქვენს, რომ ჩვენ ყველა მათ აფერსურ ქმედებას ადეკვატურ პასუხს გავცემთ. და ჩვენ ამას ვახორციელებთ კიდევ. დიახ. და კონფლიქტის ზონასთან სიახლოვე თქვენ აღნიშნეთ, რომ გარკვეულ სირთულეებს უკავშირდება თქვენი 2 კვირის, დაახლოებით 2 კვირის მუშაობის პერიოდი. ხომ არ ხედავთ საკადრო ცვლილებების გატარების აუცილებლობას თუნდაც ჩვენს რეგიონში, რამდენად არის ვთქვათ დაცული მოსახლეობა, ხომ არ მიგაცნობთ საკადრო ცვლილებების გატარება ვთქვათ საჭირო? მე ვთქვი, მე როგორც მოვიდა სამინისტროში, აქ მოხდა 2-3 წლის გაერთიანება
გზადდება ეს პროცედურები გაერთიანებით და გარკვეული ესე ვთქვათ, კრიმინალური პროცესები გახორციელდა გაერთიანებასთან კავშირში, იმიტომ რომ ეს დაკავშირება ადამიანის ძებთან. თუმცა მინდა ვთქვათ, რომ საკმაოდ ეს ოპერაცია ჩაწერა საკმაოდ უმკრინებლად. მე ვფიქრობ, რომ მე ალაპირებ არავითარ სერიოზულ ცვლილებებს გაერთიანების სამინისტროში, შინაგანსაკუთრების სამინისტროში და ჯერჯერობით მე არავითარი საფუძველი არ მაქვს ვივარაუდო, რომ იგივე შიდა ქართლის რეგიონში რაიმე სერიოზული ცვლილებები არის აუცილებელი განსახორციელებლად. მე ვფიქრობ, რომ როგორც კი ეს პატრულით შეიძლება იგივე ავტოტრანსპორტ პატრულით და უბნის პატრულით შეიძლება ეს რეგიონები გაცილებით გაუადვილდება დანარჩენ პოლიციას და უშიშროებას ეფექტურად მუშაობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იგივე უდმურად მოქმედმა პატრულმა, როგორც თბილისში ეს გახორციელდა, ისე ფეხოსანმა პატრულმა მე მგონი დიდი ცვლილება შეიტანო უშუალოდ უსაფრთხოების და უშუალოდ წესრიგის დამყარების საკითხში. რაც შეეხება კონფლიქტის ზონასთან დაკავშირებით, აქ მხოლოდ შინაგანსაკუთრების სამინისტროს როლი არ არის განსაკუთრებული, აქ ჩვენი ურთიერთობრივი თანამშრომლობა რა თქმა უნდა გაგრძელდება თავდაცვის სამინისტროსთან, იმ სამშვიდობო კონტინგენტთან, რომელიც იქ არის, და ამავდროულად რა თქმა უნდა უშუალოდ სამინისტროს გააგრძელებს ტრადიციულ მუშაობას იმ მოსალოდნელი დივერსიების თავდანაცვლების მიზნით, რათა არ მოხდეს ქართული მოსახლეობის ქართველების და არა მარტო ქართველების საქართველოს მოქალაქეების უფლებების შეზღუდვა და არ განხორციელდეს საქართველოს წინააღმდეგ რაიმე აგრესიული ქმედებებაც ტერორისტული აქტი. და კიდევ ერთი უკვე ბოლო შეკითხვა. ბოლო რამდენიმე დღეა ქალაქის სამმართველოების ხელმძღვანელები და თანამშრომლები ყოველგვარ კომენტარზე ორს აცხადებენ ჟურნალისტებთან და ამბობენ, რომ ეს სამინისტროსგან არის ეს დავალება, რომ მათ არ უნდა გააკეთონ კომენტარი. და უფრო მეტიც ჩვენ გადაღებულ მასალაზე, რომელიც თქვა ჩვენმა გადაღებმა ჯგუფმა ამ შემთხვევაში მოიპოვა, ისინი ახდენენ თქვა რაღაცა ხედველობაში მაქვს აი ეს სიუჟეტი არ გაუშვათ, იმიტომ რომ ეს არის თქვა ოპერატიული მასალა, რაც ჩვენ თვითონ მოვამზადეთ. ეს რამდენად რეალური არის თქვენი კუთხი, თქვენი თვალსაზრისით, მაშინ როცა ჩვენი კანონები გვაქვს ასე ვთქვათ. ეხლა მოდი ასე ვთქვათ, რაც შეეხება პირველ საკითხს, ნიუსაკითხში გეთანხმებით, მართლაც ჩვენ გამოვეცეთ განკარგულება, რომლის მიხედვითაც ყველა საჯარო განცხადება უნდა მოხდეს ჩვენ პრეზიდენტთან შეთანხმებით. ეს გამოწვეულია არა იმიტომ, რომ ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ პოლიციელებს, არამედ იმ ერთიანი პოლიტიკით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომ ხშირად მოგესწრებათ ეს ისტორიულად ხდებოდა კიდევაც ასე, ხშირად სატელევიზიო განცხადებები ხშირად შეიცავს ოპერატიულ ინფორმაციას და განსაკუთრებით კონფლიქტურ ზონაში და არა მარტო კონფლიქტურ ზონაში, ხშირად ზოგიერთი ჩვენი თანამშრომლის მიერ გაკეთებული განცხადებამ ხელი შეუშალა ოპერატიულ განსაკუთრებულ ღონისძიებას. ეს არის ჩვენი და სახელმწიფოს ინტერესები. რაც შეეხება იმას, რომ ის მასალა, რომელიც თქვენ მოპოვებული გაქვთ თქვენი წყაროებით, რა თქმა უნდა, ამაზე არავითარი უფლება ვინც არ უნდა იყოს ეს, რომ არ უთქვამათო შინაგანსაკუთრებას, ვინც რა თქმა უნდა არ გააჩნია, თუმცა თუ ეს ინფორმაცია შეეხება კონფლიქტის ზონას და იქნება წინააღმდება, ეს რა თქმა უნდა თქვენი გადასაწყვეტია, თუმცა ჩვენ შეიძლება ჩვენმა უსაფრთხოების სამსახურებმა, იქნება შინაგანსაკუთრებასა და უშუალოდ სამსახურებმა თუ გარკვეული თქმა იყო გარკვეული ოპერატიული ინფორმაციის დაკავშირებით და თუ თქვენ დაითვალეს, რა თქმა უნდა მისასალმები, თუმცა თქვა უნდა თქვენი უფლებები გაქვთ და ნებისმიერ ჩემ ასე ვთქვათ თანამშრომლებს, რომელიც რაიმე ფორმით შეცვლას განახორციელებს პრესაზე, მას მოეთხოვება ამაზე პასუხი. თუმცა თქვენ უნდა თხოვნა განსაკუთრებით თუ ეს ეხება კონფლიქტის ზონას. მე მინდა გითხრათ, რომ მე ჩამოყალიბებული ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს შიგა დისციპლინა სამინისტროში და ჩვენ რა თქმა უნდა ინფორმაციას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომელიც გასაცემი ამას ვარეგულირებთ შესაბამისად და არ მოხდეს ინტერესების შევახვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება ასეთი სიტუაცია, როდესაც ეჭვმიტანებზე ხდება განცხადების კეთება და ეს ეჭვმიტანი შეიძლება არ იყოს ამ შემთხვევაში დადასტურებლად დამნაშავე. ამ დროს ხდება ოჯახის წევრების უფლებების შევახვა, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ უფრო ასე ვთქვათ, ფილტრ გატარებული ინფორმაცია გავუშვათ, უნებრივია ამას აკეთებს ნებისმიერი ლოგიკურად ნებისმიერი მათ შორის ტელევიზიაც. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც თქვენ მოიპოვეთ, თქვენი უფლებაა და ჩვენ ის უნდა გამოიყენოთ როგორც უნდა, თუნდაც ერთი ფაქტი იყო, რომლის მიხედვითაც გაღრაინე ცეცხლა განხორციელდა თქვენზე, მე ამაზე ყველა ნებისმიერ სვაფებინებს ვასწავლებ, ვინც არ უნდა იყოს ის. იმედი მაქვს, რომ თანამშრომლობა გაგრძელდება თქვენ ტელევიზიასა და ჩვენ თანამშრომლებს შორის, ჩვენ პრესსამსახური მუდმივად იქნება ჩართული ამ პროცესში და თუ რაიმე პრობლემები არის, მე გითხრათ, რომ ჩვენი პრესსამსახური ღია ამ საკითხთან დაკავშირებით. კიდევ ამავდროულად ვთქვათ, რომ აქვე პატრული გაიხსნება
საავტომობილო პატრული, სამწუხაროდ ჩვენი ოპერატორები ვერ შეძლებენ ისეთი ოპერატიულად გაშუქებას პატრულის მუშაობის, როგორც აშუქება თბილისში იგივე პატრულის გადაცემაში. რა თქმა უნდა, ზუსტი ანალოგიის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ თვითონ გამონახავლის საშუალებას მხარში ამოუგებოდი პატრულს და განახორციელების კონტროლს პატრულებს, იმიტომ რომ ეს გადაცემები კონტროლი პატრულზე, იმიტომ რომ ოპერატორების ხშირად მისვლა, ტელეკამერების მისვლა აფრთხილებს თვითონ თანამშრომლებს, იგივე პატრულს და მეორე მხრივ თუ გამოვლინდებოდა და თუ ამას გაშუქება იქნებოდა ძალიან კარგი, თუ ამაღლებდა ასე ვთქვათ მორალს იგივე ჩვენ პატრულს, ამავდროულად თქვენ თუ ექნებოდა რაიმე ინფორმაცია ნებისმიერი სამართალ დარღვევის შესახებ შიგნით სტრუქტურაში, კორუფციასთან დაკავშირებით, უფლებამოსილების გადამეტებით დაკავშირებით, მე ვიქნები პირველი მოხარული, ვინც ამ ინფორმაციას მივიღებ და ამას მე გადაგაგრძელებ გაგრძელებ, მოხდება ისეთი რეაგირება და მე ვიქნები უპირატესად მოხარული, მე ვფიქრობ, რომ პრესის როლი არის ის, რომ საზოგადოებას დაეხმაროს, რათა გამოავლინოს, ასე ვთქვათ, ის ჩინოვნიკები, რომელიც არღვევენ კანონს. მე ვარ არა ჩემი სამინისტროს მესამეში გამოსული, არამედ საზოგადოების ნაწილი და საზოგადოების ნაწილი. და თუ საჭირო გახდა, რომ საზოგადოება დავიცა პოლიციებისგან და პოლიციების გადავიწყოთ. ჩვენი პოლიციის საქმეა საზოგადოების პოლიციის კრიმინალების. მეტი არაფერი. თუ ამ უფლებას გადაამეტეს პოლიცია, მაშინ პოლიციაც ხდება კრიმინალი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვანო, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. ნუ ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი ვანო მერაბიშვილი. ნახვამდის.